ლეგენდა საკურას შესახებ. ერთ-ერთ ძველ იაპონურ ლეგენდაში მოთხრობილია საკურას წარმოშობის ისტორია, რომელიც სიყვარულისა და მსხვერპლის სიმბოლოდ ითვლება. ლეგენდა სამურაისა და ქალიშვილის სიყვარულზე. ძველ იაპონიაში სენგოკუს ომის დროინდელ პერიოდში ერთ პატარა სოფელში ცხოვრობდა კეთილი და მამაცი სამურაი, სახელად იოჰეი. მას უყვარდა სოფლის ყველაზე მშვენიერი ქალიშვილი, სახელად საკურა. გოგონა თავისი სილამაზითა და კეთილი გულით ყველას აჯადოებდა. მაგრამ მათი ბედნიერება დიდხანს არ გაგრძელებულა, სამურაის ომში წასვლა მოუწია. წასვლის წინ მან შეჰფიცა საკურას, რომ ომიდან დაბრუნდებოდა და მას ცოლად შეირთავდა. გავიდა წლები, მაგრამ იოჰეი არ დაბრუნებულა. საკურა ყოველდღე მიდიოდა იმ ადგილას, სადაც ისინი ხშირად ხვდებოდნენ და სასოწარკვეთით ელოდა საყვარელ ადამიანს. საბოლოოდ, დიდი ტკივილითა და მარტოობით სავსემ, მან თავის სიცოცხლე შეწირა სიყვარულს და იმ ადგილას გარდაიცვალა, სადაც ოდესღაც იოჰეისთან ერთად იყო ბედნიერი. ღმერთებმა შეისმინეს მისი ტრაგიკული სიყვარული და მის საფლავზე ულამაზესი ხე ამოიზარდა, რომელიც გაზაფხულზე იოჰეის მოლოდინში ნაძვარდისფრად აყვავდა. სწორედ ამ ხეს ხალხმა საკურა უწოდა, რათა სამუდამოდ შეენარჩუნებინათ საკურასა და იოჰეის სიყვარულის მოგონება. დღეს საკურას აყვავება იაპონიაში არა მხოლოდ გაზაფხულის, არამედ სიცოცხლის ხანმოკლეობისა და სილამაზის წარმავლობის სიმბოლოდაა. ის გვახსენებს, რომ ბედნიერება დროებითია და თითოეული მომენტი უნდა